ერთი დღე საქართველოს საფეხბურთო ნაკრების თამაშამდე ევრო 2024-ზე ქართველი ფეხბურთელები ხვალ თურქეთს დაუპირისპირდებიან. მზადება გრძელდება ვარჯიშის დასრულების შემდეგ საღამოს მატჩის წინა პრესკონფერენციაც გაიმართება დორტმუნდ არენაზე. გერმანიიდან ლევან ყუდუშაური გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, გისმენთ. მოგესალმებით, ჩვენ ვართ დორტმუნდში, ქალაქში, რომელიც ისტორიულ მატჩს უმასპინძლებს საქართველოს ნაკრებისთვის. პირველად საქართველოს ისტორიაში ეროვნული ნაკრები მოხვდა ევროპის ჩემპიონატზე და სიგნალ იდუნა პარკზე ჩაატარებს თავის პირველ თამაშს თურქეთის ნაკრების წინააღმდეგ. მოლოდინი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. დღეს იყო სიმრავლე ქართველი გულშემატკივრების ქალაქში. მართალია, აქ ჯერ კიდევ ადრეა. ვემზადებით საქართველოს ნაკრების ვარჯიშისთვის, ვემზადებით პრესკონფერენციისთვის, მაგრამ მოვახერხეთ რამდენიმე გულშემატკივართან ისინი, რა თქმა უნდა, ფანტასტიკურ განწყობაზე არიან. ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით აუზგანგის ფანზონაში, სადაც მასობრივი ფეხბურთის ყურება მიმდინარეობს ხოლმე. პირველი თამაში დღევანდელი დღის არის რუმინეთი უკრაინა და აქ მოწყობილია ფანშოპი, აქ არის ყვების ობიექტები, სადაც მთელი მსოფლიოდან და ევროპიდან ჩამოსულ გულშემატკივარ შეუძლია შეკრება და ყურება დღევანდელი მატჩების. Ну ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ხვალინდელი თამაში იქნება. ფეხბურთელები კარგან წყობაზე არიან. ერთადერთი, რაზეც ალბათ ყველა ნერვიულობს და რაც თავიდანვე იყო ცნობილი, რომ მოთარ კიტეიშვილს აქვს ისევ კუნთის პრობლემა და არ ვიცით ჯერჯერობით ბოლომდე არის თუ არა მზად ხვალინდელი თამაშისთვის. დანარჩენი ყველა ფეხბურთელი სრულ მზადყოფნაშია და ელოდებიან კარგი შედეგის მისაღწევად. ძალიან საინტერესო იქნება დღეს, რა თქმა უნდა, ვილსანიოლის პრესკონფერენცია, რას გადაწყვეტს ფრანგი სპეციალისტი, როგორი ტაქტიკით ითამაშებს საქართველოს ნაკრები. საქართველოს ნაკრებს დასაკარგი არაფერი აქვს, ის არის ამ ტურნირის ერთადერთი დებიუტანტი, არის ძალიან ძლიერ სამ გუნდთან ერთად მოხვედრილი ქვეჯგუფში და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნება იდეალურად დაწყება დღევანდელი ხვალინდელი მატჩის. მთავარი ის არის, რომ ქართველი გულშემატკივარი, რომ ხვალას კიდევ შემოგვიერთდება, იგეგმება დორტმუნდის ქუჩებში სტადიონამდე და დარწმუნებული ვარ, ეს ისეთი სტადიონია, რომ სულ რომ რიცხობრივი უპირატესობა ჰქონდეს ჩვენს მეტოქეს, თურქეთს გულისხმობ გულშემატკივრობის მხრივ ამ სიტუაციაში, მაინც საქართველოს ხმები დიდი ალბათობით გაისმება სიგნალ იდუნა პარკზე და ფეხბურთელებსაც გადაედებათ ის განწყობა, რომელიც აქვს ქართველ გულშემატკივარს. ჩვენ კიდევ სხვა გამოშვებებშიც, რა თქმა უნდა, უფრო მეტი მასალით დაგიბრუნდებით. როგორც გითხარით, არის დაგეგმილი საქართველოს ნაკრების ვარჯიში, რომელიც 15 წუთით იქნება მედიისთვის ღია. ოდნა უფრო მოგვიანებით კი ხვალინდელი მატჩის მასპინძელ სტადიონზე გამართება საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელის ვილსანიოლის პრესკონფერენცია და იქ უფრო დეტალურად გავიგებთ გუნჩი არსებული სიტუაციის შესახებ. ასე რომ ჩვენ ვართ ადგილზე, იქნებით მოვლენების ეპიცენტრში და შემდეგ გამოშვებებშიც, რა თქმა უნდა, უფრო მეტ და დეტალურ ინფორმაციას მოგაცვლით. მადლობა, ლევან ყუდუშაური გვერდთობა და გერმანიიდან პირდაპირ ეთერში.